გამარჯობა, ქალბატონებო და ბატონებო. მოგმართავთ ჩემს გამომწერებს პირველ რიგში და შემდეგ მათ ვინც მოусმენთ ამ ვიდეო ჩანაწერს. რა არის იცით, მე ყოველ დღე თითქოს მიჭირს ამ რაღაც საკითხებზე საუბარი, მაგრამ ხდება ისეთი რაღაცები, რომელსაც ვერც ვერაული. ასე მაგალითად აი გუშინ ერთმა ახალგაზრდა ზრდილობიანმა სხვათა შორის სხვებთან შედარებით, რა თქმა უნდა, სხვები ცოტა აძლევენ თავისუფლებას, რომ ცოტა გასცდნენ ამ ზრდილობის ფარგლებს, არც ისინი არ იქცევიან, თქვათ, მთლად ისე, მაგრამ ეს ზედმეტად ზრდილობიანი ახალგაზრდა აღმოჩნდა, მაგრამ მე მასში მაინც დავინახე რაღაც სიძულვილის და რაღაც დაინტერესების ფორმა. და აგიხსნით ახლავე ამ ყველაფერს. ადამიანი, რომელიც გამომეხმაურა ხემის სახელს და გვარს, რა თქმა უნდა, არ ვიტყვი ახლა ეს არ იქნება ჩემგან გამართლებული, მაგრამ როდესაც ესეთ ფორმას ირჩევს, რომ მე კედელზე დამიდოს ისეთი რამ, რომელიც ცოტა არ იყოს, მე მაფიქრებს იმაზე, რომ სუბიექტური დამოკიდებულებისა გამო გადადგა ამ ადამიანმა ეს ნაბიჯი, მე ვალდებული ვარ გამოვეხმაურო ისე, როგორც მან გააკეთა ეს, მაგრამ მე ის არ დამიბლოკავს, არ გამიკეთებია, არ გავაკეთე ეს მკრეხელობა, იმიტომ რომ კიდევ ვიზახი ზრდილობიანი ახალგაზრდა ჩანდა საკმაოდ და გაწონასწორებული, მაგრამ შეიმჩნეოდა მაინც რაღაცა დოზით, სიძულვილი და მიკერძოება. ეხლა ვეგეთქვით რაში მდგომარეობს ეს. ის მწერდა მე უკვე რამდენი ხნის წინანდელ გამოქვეყნებულ ჟორიკა ლულუასთან დაკავშირებულ ამბებზე. მწერდა ასეთ რამეს, რომ თითქოს ერთ-ერთ მწერალს ეს მოხსენიებული ქონია თავის სიკში, რომელიც მე არ ვიცოდი და მე სხვა წყაროდან ვიცი ეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იყო ბართლომე ბიბინეიშვილი. ისევე როგორც არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ყობა ჯუღაშვილი იმ დროს ყაჩაღად ითვლებოდა თუ რევოლუციონერად. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ეს საკითხი, არ მინდა ამის განხილვა, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა და მანაც იცოდა, რომ ამას რომ წერდა, ამას უბრალოდ იმიტომ წერდა, რომ აი მე შეცდომაში შევედი და ის, რაც ბოლოში უნდა ეთქვა, აი ამ შეცდომებიდან გამომდინარე, თურმე თამაზალავიძე აქაც არ არის ობიექტური. ჩემო ძვირფასო მსმენელო, მე მეორე საკითხი, რომელიც ამ ახალგაზრდის მიერ იყო გაჟღერებული, ეს იყო და მივიდა იქამდე, რომ რისი თქმაც სურდა, ის უნდა ეთქვა ბოლოში, მაგრამ მანამდე უნდა წაემძღვანებინა ის, რომ მე აი როგორ არასწორ გზაზე ვიდექი, სიკეთეს კი ვქადაგებ, კეთილი კაცი კი ვჩანვარ, დიდი მადლობა გენაცვალეთ, ძალიან დიდი მადლობა ამისათვის, რომ მე მაინც შენიშნე, რომ ესე იგი მე ბოროტი ადამიანი არა ვარ და არც ეხლა თქვენს მიმართ მოდი თქვენობით მოგმართავ და სუვოროვი გენერალისიმუსი იყო და მამის სახელით მიმართავ და უბრალოდ ჯარისკაცებს და თქვენობით მიმართავ. არა ვარ მე უზრდელი ადამიანი და არც ყოველთვის ამაქვს ნათქვამი, რომ და ვამბობ ყოველთვის, რომ
არ დაუზარდები არავის რომ მოусმინო, თუნდაც ეს ახალგაზრდა იყოს, მაგრამ მე ვიფიქრე ამ ყველაფერთან დაკავშირებით არ მეცალა უბრალოდ სიცხეაზე, ნუ მაინც თავისებურად ისეთი სიცხეები აღარ არის, მაგრამ მე დაკავებული ვარ, ჩემი საქმეები მაქვს და ამდენად ვერ მოვახერხე რა დღემდე. გუშინაც შემეძლო ეს, მაგრამ ნუ არ მქონდა ამისი დრო. მეორე საკითხი იყო ის, რომ მან მოусმინა კრიმინალურ, სეკავს დიოდა კრიმინალურ ავტორიტეტს და რატომ ამოიყვანა, თქვათ, დილეგიდან ის და ეს, ნუ, ეს არის რაღაცა რუსული ბრადიაგული მუტაცია განცდილეს ქართველი ქურდები მუტანტებად მოიხსენია, გასაგებია, რომ ესე იგი ეს ადამიანი ქურდებთან მიმართებაში მწყრალად არის. მე ამ ახალგაზრდა კაცს მინდა რომ აი როგორც ხნიერმა კაცმა შევახსენო ერთი რამ, მე არ მინდა ეხლა რომ ძალიან დავტვირთო საზოგადოება და ამას ერქვას ჩემი შეხედულებები. მე ნაწარმოებებს ვქმნი ისეთს, რომელიც უკვე მომხდარია, რომელიც მოხდა, იმ ნაწარმოებებზე მაქვს საუბარი და ის ამაქვს შექმნილი. აქ არის ლაპარაკი სიკეთეზე, პატიოსნებაზე და ვალის გადახდაზე, ანუ სიცოცხლის ვალის გადახდაზე. მიაქციეთ ყურადღება ამ სიტყვას სიცოცხლის ვალის გადახდაზე, რამე თუ ამ რაიკომის მდივანმა ეს კაცი გადაარჩინა სიკვდილს და მას მთელი ცხოვრება ჰქონდა განცდა, რომ ამ ადამიანის სიცოცხლის ვალი ჰქონდა. ამაში რა არის ცუდი არ ვიცი. გავანებოთ იმას თავის კრიმინალური ავტორიტეტი იყო, არ იყო, ვინ იყო, რა იყო, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ადამიანმა გადაარჩინა ადამიანი და მეორე ადამიანს ვინც გადაარჩინა, იმას არ განცდა იმისა, რომ სიცოცხლის ვალი აქვს. ამაში რა არის ცუდი და ფიქრობს როგორ გადაუხადოს. გასაგებია ზოგჯერ არ ხდება ეს, ეხლა მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ქრისტეს როგორ უნდა გადაუხადოს ლაზარემ პატივისცემით, რომ კუდრეთით აღადგინა კაცი, მაგრამ მაინც ჩვენ ადამიანები ვართ და გვმართებს ასეთი რამე, გმადლობ შენ უფალო, ეს გვასწავლა სახარებამ, რომ ჩვენ ვაკეთოთ მადლი და დავინახოთ მადლის მქმნელი, ანუ ეს იგივე ნიჭია, თქვენ არ გეგონოთ, მადლის ქმნა რაც არის, იგივე არის მადლის დანახვა. ეს არანაკლები ნიჭია, რომ იცოდეთ ადამიანში და ხედავთ რა ხდება. მუტანტებად მოიხსენია ქართველი ქურდები, იმ რუსული ბრადიაგული, გასაგებია რომ ქურდები არ უყურს ამ ადამიანს, ზულს და ნუ არ აჯდება მის გონებაში. ხალხო, ქურდები როგორც ასეთი მე არ მიყვარს და არც არავინ არ მიყვარს, რომ თქვა ისე მთავრობები და ისინი და ესენი და მთავრობის ნავში არასდროს არ ვდარვარ და ისეთი სიყვარულით არავინ არ შემიყვარებია, რომ მაგალითად ფანატიკი გავხდე რაღაცის მიმართ, თორე რაც შეეხება ქრისტიანულ სიყვარულს, მე ქურდებიც მიყვარს, მუშებიც მიყვარს და სულ ყველა კატეგორიის ადამიანი მიყვარს, იმიტომ რომ ყველას მოყვასად ვთვლი, რატომ? იმიტომ რომ ადამიანი რო შევიძულო, უნდა შევიძულო საკუთარი თავი და საკუთარი თავი თუ შევიძულებ, ნუ ესე იგი ღმერთს ვიძულებ, ხო? ნუ ჩემი გაჩენის დღესავწყევი იმასავით თაგუნამ რო დასწევლა ის აგანი ზერეთლის ნაწარმოები. გაჩენის დღე. ამიტომ სიძულვილით მე არავინ არ მძულს, მაგრამ მე მაინც კიდე ერთხელ განმარტავ, ხა მე იქაც ამა განმარტებული ნაწარმოებში და არ მინდა ეხლა მეორე, მაგრამ ვინც არის ის ვიტყვი. ადამიანებო და ჩემო მსმენელებო. ადამ და ევამ, ანუ პირველმა ადამიანებმა ვნების გამო მარადიული სიცოცხლე დათლეს და მოკვდავები გახდნენ იმისათვის, რომ ვნებას აჰყვნენ. მე არ განვიხილავ ახლა ზუსტად ისე, როგორც ბიბლიური ენით არ გელაპარაკებით, მე გეუბნებით პრიმიტიულად.
ბოლოს და ბოლოს ინტერესის გამო რომ რაღაცა ეს ხეცნობადისა უნდა შეჭამა და შეასწინა ის კაცის და ამისათვის დათმეს მარადიული სიცოცხლე. მარადიული სიცოცხლე ვინც მოიპოვა კაცთა შორის, ანუ კაცობრიობის ისტორიაში პირველმა, ანუ ქრისტიანულ ისტორიაში ასე ვთქვათ, პირველმა ვინც მოიპოვა მარადიული სიცოცხლე კვლავ, ანუ ადამიანებში ეს იყო ავაზაკი. და ავაზაკი რითი შეირჩა და რითი შეარჩია ღმერთმა იცით? გულით, გულმხურვალებით, სხვისი მდგომარეობის აღქმაში, ქრისტეს შეცნობაში და შეცოდებაში. უпроსტად შეცოდებაში და შემდეგ ამ ყველაფრის შემდეგ ქრისტეს შეცნობაში. აი ასეთმა გულიანმა ავაზაკმა, რომელმაც ქრისტე შეიცნო თავისი გულმხურვალებისა გამო და შეცოდების უნარის გამო, მან პირველმა გადალახა სასუფეულის ზღურბლი და მოიპოვა კაცთა შორის პირველმა დაკარგული მარადიული სიცოცხლე ადამიანს მოუპოვა და მისცა დასაბამი ქრისტემ იმას, რომ ავაზაკსაც შეუძლია მოიპოვოს. მარადიული სიცოცხლე კი არა, იყოს ქრისტესთვის მისაღები, მხოლოდ მარადიულ სიცოცხლეზე არ არის აქ ლაპარაკი. ესე იგი რა გამოდის აქედან? გამოდის აქედან, რომ ჩვენ ყოველთვის ვიზახით. ჩვენ არა გვაქვს უფლება კლასიფიკაციებად დავყოთ ადამიანები და მე ყოველთვის ვამბობდი და კიდევ გავიმეორებ. 2007 წელს დაუბეჭდე მე გაზეთში ლიტერატურულ საქართველოში დაიბეჭდა ჩემი წერილი საზოგადოებრივი დაყოფა საქართველოში. თუ მოიზევთ იმ გაზეთს ნახავთ, როგორი ცუდად არის ჩვენთან საზოგადოებრივი დაყოფა. ვინ დგას ბოლოში და ვინ დგას უწინ. ეს არის საბჭოთა მენტალიტეტის ბრალი. ამიტომ ჩვენ არ შეგვიძლია ვინმე გავკიცხოთ იმისათვის, რომ აი ეს არ ვარგა, იმიტომ რომ ასეთ კასტას მიეკუთვნება და ეს არ ვარგა. ახლა იმ მწერლები არიან, რომელიც ფონდებზე არიან ჩამოკიდებულები, მწერლები არიან, რომელიც ხელმწიფის ნავშის ხედან, სხვათა შორის კვაშხიეთში ორჯერ შევხვდი მურმა ლებანიძეს თავის სოფელში, რომელმაც დაწერა ეს ლექსი, არამს და არამს არ შაჟდე ხელმწიფის ნავშიო და ძალიან კარგად ვიცი ეს საკითხები. მე არ მჯდარ ვარ არც ხელმწიფის ნავში და არც ფონდებზე ყოფილ ვარ დამოკიდებული. აქედან გამომდინარე, თუ ვინმე მეტყვის მე რამეს, მე ვეტყვი ორი სიტყვით. უпроსტად ქრისტეს სამიოდე სიტყვა დევს ამაში. ხე ნაყოფით იცნობაო. გადახედეთ ჩემ ცხოვრებას და გეტყვით თავად მე რა მდგომარეობაში და რა სიტუაციებში შევქმნილი ჩემი ამდენი წიგნები. გამოცემული 12 წიგნი და გამოუცემელი ორჯერ მასზე ბევრი. როგორ შევქმნილი ორი მეცნიერული ნაშრომი ფილოსოფიასა და თეოლოგიაში. ამ ყველაფერს იმიტომ ვამბობ და კიდევ ერთხელ იმიტომ გიმეორებთ ადამიანებს, რომ ვიღაცა დაწერს ორ წიგნს და გააფეტიშებენ, იმიტომ რომ ის ზის, ღიჯდა ხელმწიფის ნავში მთელი ცხოვრება და ეს რა დიდებული ვიღაცა კაცო. რა არის იცით? კიდევ ვამბობ, მე ჩემ ბედს არ ვემდურები, იცით რატომ? იმიტომ რომ მე რომ ხელმწიფის ნავში მჯდარიყავი და მე რომ მქონოდა ფონდებიდან შემოსავალი, მე ამ ნაწარმოებებს ვეღარ შევქმნიდი. და მარტო იმაზე კი არა მაქვს დაწერილი, თქვა დამნაშავეა იყო ის თუ არა დამნაშავე კაცო. ძალიან ბევრი ნაწარმოები დევს მან და წაიკითხე დაგერ. მეუფე თადეოს ძალიან უყვარდა სხვისი წილი მაგალითად. რატომ არ კითხულობთ იმ სხვის წილს, რა თემაზეა შექმნილი? რატომ არ კითხულობთ მაგალითად გუბერნატორ და მეპურეს? და სხვადასხვა მოთხრობები დევს. რატომ არ მისდიეთ ამ რომანს, ვთქვათ, რომელიც ძლივს ჩავამთავრე ჩემი გამომწერების შემოძახილით საბჭოთა მზვერავის ვაჟი. რატომ არ კითხულობთ ამას? და ბოლოს ჩემი ეს წერილის მომწერი ამ ყველაფერს ხო განიხილავს და
ბოლოს მიწერს, რაც შეეხება ჟორიკა რურუას ამბავსო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე იქნებოდა, ანუ იცის, რომ ესე იყო. ანუ მე ამხელა კაცი, ახლა 65 წლის კაცი ვერ ვიტყვი იმას, რაც არ იყო, ხო? ნუ ესე ოჯახში მივედი ხალხთან, ნუ კარგით რა 500 კაცი უყურებდა ამას, თუ რა 400-500 კაცი მთელი უბანი უყურებდა და უბანზე გაანებდა თავი მანქანები გაჩერდა და მთელი ქვეყანა იდგა, იმ ახლო არავინ არ მოსულა. მოდით ასეთ რამეს მიწერს ჩემი ეს ახალგაზრდა, ეს ნუ წესიერი ახალგაზრდა ჩანს, მაგრამ სუბიექტურად უდგება ამ საკითხს, ზრდილობიანი ადამიანია და მადლობას უხდი მე ამაში, ამიტომ არ გაუფუჭე იმას ის რომ არ შეეძლო ჩემს კედელზე შემოსვლა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ კვლავ რაღაცა ამ დაგვარი დამიწეროს. მომეწონა მისი ზრდილობა, მაგრამ ეს შეფარული ის არ არის რა კარგი. თქვენო სიკეთეს ქადაგებთო და არასწორ გზას შეიძლება ედგესო ადამიანიო სიკეთესგან, მაგრამ არ ახედავდესო, რომ სწორ გზაზე დგაასო. უხერხული ხომ არ არის, რომ მე 65 წლის კაცი მრავალ ტანჯული ასე ვთქვათ რა და გამოცდილება მიღებული და ცხოვრება გავლის, რომ ამას მეთქვი, რომ მე ადამიანი ახალგაზრდა კაცი, რომ მე ესე იგი სიკეთეს კი ვქადაგებ, მაგრამ თურმე არასწორ გზას ვადგევარ. რატო ვადგევარ არასწორ გზას? ახლა შენ გონია, რომ მე არ ვფიქრობ იმას, რომ საზოგადოების საშუალო ფენას მიუმართავ დასახმარებლად და ეს მაშინ, როდესაც ესე იგი ერთ-ერთი ნაწარმოების სამინისტრომ იმიტომ არ დაბეჭდა, რომ მასში კანონიერი კურდი ფიგურირებს. და არა ვარ მე ვთქვათ განაწყენებული იმაზე, რომ დაუშვათ რომელიმე, ნუ გასაგებია შეიძლება ფთხილობენ, მაგრამ 6 თვე გავიდა ამაში, ხო? რაც მე ამას ვლაპარაკობ. შენ გონია მე არა ვარ ნაწყენი? მე არ ვიცი, დღეს არავისთან არ მაქვს ურთიერთობა, თორე საშუალო ფენას კი არ მიმართავ. იმ საშუალო ფენას კიდევ გონია, რომ ასეო. მე რას ვფიქრობ, იცი? დავიჯერო კაცო ამათი პატრიარქი ვასია ბრილიანტი მთელი ცხოვრება წიგნებით ამოიღლიავებული დადიოდა კაცი და წიგნებს კითხულობდა ლაგერში და დავიჯერო ანუ ყველა ესეთი ადამიანია, რომ ესე იგი წიგნი არ უყვარს, არ იცის წიგნის მნიშვნელობა. მე ეს საშუალო ფენას არ ვამტყუნებ, იმიტომ ფიქრობენ, აგერის ისინი დაეხმარებიან. არ მეხმარება ხალხო არავინ. იმიტომ რომ არავისთან საქმე არ მაქვს და თუ ის ერთი კაცი დამეხმარა, იმ კაცთანაც აღარ მაქვს ურთიერთობა. საშუალო ფენას იმიტომ მოგმართავთ მე თქვენ, რომ თქვენ განსაზღვრავთ ყველაფერს. თქვენ უნდა დამეხმაროთ, რომ მე წიგნები გამოვცე იმისათვის, რომ ცნობიერება ამაღლდეს ქართულ საზოგადოებაში. რომ შევძლოთ ჩვენ სახელმწიფოს მშენებლობის თავიდან დაწყება. ის კი არა მიშა რო იძახო და რო ეხლა დავიწყეთ 2003 წელს და გაათახსირა ქვეყანა და ბუჩქებში წადით ახალგაზრდებს რო ეუნებოდა და იმის შემდეგ გამოვიდნენ და გათახსირებულია მთელი ქვეყანა, თაობათა სულ სჭირდება ამას, რომ ყველაფერი შეიცვალოს. და აი ბოლოს ის ახალგაზრდა მიწერს ასეთ რამეს, ჟორიკა ეხლა ნუ მოხდაო ესეთი რამე, მე დარწმუნებული ვარ მოხდებოდა, ანუ იცის რომ მოხდა. და ბოლო წაიყვანდნენ, წაუთაქებდნენ და გამოაგდებდნენ რა ან რა, ნუ ახლა გაესრო კაც პატარას რო მაინც გამოაგდებდნენ. გუბერნატორი და მეყურე მაქვს მე მან დევს ეგ და მინდა რომ ამ ახალგაზრდა კაცმა მოусმინოს და რატო? გუბერნატორი ეუბნება სწორს გუბერნატორს რომ ესა და ეს საკითხი განიხილონდა. პროფესორი გუბერნატორი, რომელიც იყო პროფესორი, ეუბნება რომ მეო ასე დავაყენებდი საკითხსო და გაინტერესებთ ახლა მე როგორ დავაყენებდი საკითხსო? კიო, იმან უთხრა და ამან უთხრა, მე აქედან გავამახვილებდი ყურადღებას. რა არის ახლა შენ თქვენ მაპატიეთ გენაცვალე შემოგევლო შემი თავი და იმიტომ რომ ზრდილობიანი ახალგაზრდა ხარ და არანაირი ის არ მაქვს მე რომ აი გავამხილო რომ შენი სახელი და გვარი იმისათვის რომ და არც ის ამაკის რომ აი ცინიკურად მოგიდგენ. ძალიან ესე იგი აი
კარგი შთაბეჭდილება დამრჩა, მაგრამ მაინც გამიუფერულე ჩემი და იძულებული ვარ ვთქვა. კაი ბატონო, დაუშვათ ბარონი ის იყო, დაუშვათ ის ქურდები მუტანტები არიან, დაუშვათ, აუშვათ ესეა, ესეა თუ ისეა, ღმერთმა იცის, მაგრამ არა მაქვს მე იმასთან არანაირი პრეტენზია. გითხარი რომ რატომ არ შეიძლება მუტანტი უწოდოთ, რატომ შეიძლება რომ მეც ვიცოდე რაღაცა წყაროდან და ასე შემდეგ და მაგრამ დავიდავანებოთ ამ ორ საკითხს. ის მესამე საკითხი, რომლისთვისაც ეს წერილი მომწერეთ თქვენ, რომ ჟორიკას წაუთაქებდნენ თურმე და გამოაგდებდნენ და ბოლო-ბოლო გაესროკათ და ის ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია არ მიხსენებიათ, მაგრამ გამოაგდებდა ალბათ ჟორიკას გარეთ. რადგან ესე წავიდა საქმე, მოდი საკითხს ასე მივუდგეთ. ჟორიკა იყო თუ თქვათ სხვა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე როდესაც გარეთ გამოვარდი და ეს ჟორიკამაც იცის, მისმა არ ვიცი ახლა მისი მამა ცოცხალია თუ არა, თუ ცოცხალია, ღმერთმა კარგად ამყოფოს, ძალიან კარგი კაცი იყო და დედამისცედაც ძალიან კარგი შთაბეჭდილება დამრჩა. ეს ადრედაც ავთქვი და კიდევ ვიმეორებ, იმიტომ კი არა რომ რაღაც უბრალოდ არ დამრჩა ცუდი შთაბეჭდილება, ძალიან კარგი ხალხი იყო, განსაკუთრებით ეხლა მამაც მოზომილი კაცი იყო, დედამაც რა ვიცი, რამდენჯერმე გამიმეორო, რომ ნიკა აუცილებლად დაგეხმარებათ. დავანებოთ ამ ყველაფერს თავი რა, დედასაც და მამასაც. მე როდესაც გარეთ გამოვარდი, დავინახე დაახლოებით 7-8 კაცი ავტომატებით შეიარაღებული შავ ფორმებში ჩაცმულები, მათ მანქანებს ამოსაცნობი ნიშნები, აი საიდან უნდა დაგეწყოთ საუბარი თქვენ წერილის მომწერს. მათ მანქანებს არავითარი ამოსაცნობი ნიშნები არ ქონდა. ერთმა მანქანამ უკანიდან და მეორე მანქანამ წინ გადაუყენა და ეს მიჭყუნეს, ან ორი მანქანა გააფუჭეს თავიანთი. ამოსაცნობი ნიშნები კიდევ ვიმეორებ არ ჰქონდათ, თორემ მე რომ დამენახა რომ ისინი პოლიციის თანამშრომლები იყვნენ, მე არაფრით არ გავიქარჩებოდი, იმიტომ რომ პოლიციასთან რა უფლება მაგაცო მე ჩავერიო ახლა პოლიციას მე რომ ძიზგილაობა დაუწყო და კაცი მე მაშინ რაღაცა ძალას უნდა ვფლობდე. მე ჩვეულებრივი მწერალი რომ პოლიციას ძიზგილაობა დაუწყო და დასაპატიმრებელი კაცი ხელიდან გამოგვლიჯო, მე ჩვეულებრივად ბრალს დამდებენ, ხო? ამიტომ იქ რო არ არსებობდა ეს წამებში მოხდა, იქ რო არ არსებობდა არავითარი საპოლიციო ამოსაცნობი ნიშნები, თამაზ ალავიძე გაიქცა იმ ჟორიკა რულუასთან, რომელსაც არც იცოდა ვინ იყო. და ის ხალხი შთაბეჭდილება რჩებოდა, რომ იყვნენ გამტაცებლები და ბანდიტები. ანუ მე გავიქეცი სად? მოდი ვთქვათ. სიკვდილზე. 100%-იან სიკვდილზე გავიქეცი, იმიტომ რომ ხო შეიძლება ჩემთვისაც მოეშვათ ის რაჟოკი კაცო ავტომატის. ისე მე რაზე წავედი, აქ იმაზე ვისაუბროთ. წავედი თუ არა სიკვდილზე. იმიტომ რომ არავითარი ამოსაცნობი ნიშნები არა აქვს, კიდევ ვიმეორებ და ჯერ ერთი ჟორიკა რისთვის მიხავდა, დასამარხად მიხავდა თუ რისთვის მიხავდა, ეგ ჯერ საკითხავია. და აღარ მინდა განვავრცო შემდეგ რეები და როგორ და რანაირად გავიგე. აღარ მინდა ეს ვილაპარაკო, იმიტომ რომ შემდეგ დავით კეკუა იქნა დაპატიმრებული და ასე და ისე და ერთადერთი კაცი, რომელიც ცდილობდა რომ ეს აერიდებინა ის, თორე კოპანარჩემაშვილს მრავალმა ადამიანმა უღალატა მაშინ. და იმიტომ მოხდა ეს ყველაფერი. და ის კეკუა ცდილობდა ზუსტად რომ ეს გაენეიტრალებინა და გაებათილებინა. თორე დანარჩენები სათავეში ვინც მოვიდნენ უმრავლესობა სულ ყველა იყო არაკაცი, მოდი ვთქვათ რა, და ისეთები, რომლებიც აი ბავშვობაში მაპატიე და უკანარში რო წიხლებს ურტყავდნენ. აი ესეთი ხალხი. მეც გავიარე ბავშვობა კაცო და მეც მახსოვს ესეთი ხალხი. და ესეთი ხალხი იმ ვერ იტანდნენ ვაჟკაც ხალხს და აი ესეთი რამე დატრიალდა, რომ ჩვენ 300 და 400 წლით უკან დავიხიეთ. სახელმწიფო კი არ აშენდა, დაინგრა მთელი ცნობიერება. და მეორე საკითხი, 40 წლის ზევით
აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და მე გადავალ ისე ჟორიკასთან დაკავშირებულ საკითხზე. 40 წლის ზევით მთელი მეცნიერები და მთელი საზოგადო მოღვაწეები გაყარეს. რატომ? იმიტომ რომ ესენი უკვე სხვა თაობაა. ესენი უკვე ძველები არიან, იმიტომ ძველი მენტალიტეტით არიან მოსულები, ეს დარჩენილები და 40 წელს ზევით გავყაროთ ხალხი. მე იურისტი არა ვარ, მაგრამ შეიძლება ითქვას, ეხლა ბევრ იურისტზე მეტად კარგად ვიცი რომაული სამართალი. ეს ის სამართალია, რომელიც შემდგომში არც ერთ ქვეყანას არ გამოუყენებია და ყველაზე დემოკრატიული ფორმა სახელმწიფო წყობისა არის რომაული სამართალი. ეს როდის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 ასწლეულში, როცა დაამხეს მეფეთა ხელისუფლება და დამყარდა რესპუბლიკა. დაახლოებით 4 საუკუნე იარსება ამ რესპუბლიკამ, სანამ იულიუს კეისარმა არ დაუდო სათავე იმპერატორს და ამის შემდეგ მთელი 15 საუკუნე დაახლოებით იარსება დასავლეთ ჯერ და შემდეგ აღმოსავლეთ რომის იმპერიამ, სადაც სახელი კეისარი უკვე ტიტული გახდა და უკვე მოიხსენიებდით ჩვენ როგორც ბიზანტიის კეისარს. ეს ახლა შორს რომ არ წაგვიყვანოს ამ საკითხებმა, რომაულ სამართალში იყო ასეთი რამ. საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა ადამიანის ძალიან დაბალი იყო. ანუ ლუციუს კორნელიუს სულა როცა გარდაიცვალა 61 წლის იყო და ამბობდნენ რომ უკვე მოხუცი იყო. ანუ 60 წლის ადამიანი ითვლებოდა მოხუცებულ ადამიანად. მიუხედავად ამისა, კაიუს მარიუსი 48 წლის აირჩიეს, გლეხი სხვათა შორის 43 წლის ასაკში შეგეძლო რომ რომის კონსტიტუციის მიხედვით, დავარქვათ კონსტიტუცია, რომის ესე კანონმდებლობის მიხედვით 43 წლის ასაკში შეგეძლო გეყარა კენჭი კონსულის თანამდებობაზე. კონსული იყო 2 სამოქალაქო საქმეების და სამხედრო საქმეების და განაგებდნენ მხოლოდ 1 წლის ვადით. თუ გავითვალისწინებთ, რომ კომუნიკაციები მაშინ არ იყო, უნდა წარმოვიდგინეთ და დამარცხებული მაშინ რა ქვია პილატე მითრიდატე პონტოელის სახელმწიფოში რომ ჩასულიყო, ერთი თვე მაინც უნდოდა. საიდან გამახსენდა პილატე ახლა წეული. მაგრამ მითრიდატე პონტოელის იმაში რომ ჩასულიყვნენ, თქვათ და აღმოსავლეთში ერთი თვე მაინც სჭირდებოდა წამოსვლას, რომ ამისთვის მოეტანათ ინფორმაცია თუ რამე რეფორმებს ატარებდა. ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ 1 წელიწადში უნდა გაეკეთებინა ამ კაც საქმე. ამათი კონტროლი, მე როცა დემოკრატიას ვიძახი და არც ერთმა სახელმწიფომ არ გაატარა მას შემდეგ ეს რომაული სამართალი, არც იურისტები არ ასწავლობენ და არ აინტერესებთ და მე ძალიან ბევრი იურისტი ვიცი, რომ საერთოდ გაგებაში არ არის რომის ანტიკური რომის ისტორია და ამ რომაული სამართალი საერთოდ არის. მაგრამ შევეშვათ ამ ყველაფერს, დავანებოთ თავი. ამ კონსულების მიუხედავად იმისა, რომ 53 წელს ზემოთ ირჩევდნენ, ამ კონსულსაც ჰყავდა თავისი მაკონტროლებელი. ვინ იყო ეს მაკონტროლებელი? სახალხო ტრიბუნი, რომელსაც მარსის ველზე ხალხი ირჩევდა 5 წლის ვადით. და ეს სახალხო ტრიბუნი თუ კი კონსულს შეეკრებოდა და მასთან ერთად დაიწყებდა რაიმეს, მას გამაკონტროლებელი სენატიც ახავდა 300 კაცის შემადგენლობით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სახალხო ტრიბუნი ხალხს წარგზავნილი ჰყავდა. თუ კი დაინახავდნენ, რომ სახალხო ტრიბუნი იმის მხარეს გადავიდა, სახალხო ტრიბუნის გამოთხოვის უფლება ჰქონდა ხალხს. აი ეს იყო რომაული სამართალი, ძირითადი საკითხები გითხარით. ეხლა რაშია საქმე? მე რატო გავუსვი ამას ხაზი? 43 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ, 1 წელი რო იქნებოდი, ვთქვათ, კონსული, 10 წლის შემდეგ კიდევ შეგეძლო ერთხელ გეყარა კენჭი და მაგით თავდებოდა, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით 60 წლის ადამიანი უკვე მოხუცებულად ითვლებოდა, ღრმა მოხუცებულად. ეხლა წარმოიდგინეთ, სააკაშვილის მოსვლის შემთხვევაში, იმიტომ არ მომწონს მე ეს ყველაფერი, სააკაშვილის მოსვლის ყველაფერსო თავი დავანებოთ,
40 წლის ზევით გაყარა მასწავლებლები, პროფესორები, ისინი ესენი დასხა სახში და ჩემნაირად ეხლა მე მაგალითად არ ვყოფილი ვარ მეცნიერი, მე ჩვეულებრივი მწერალი ვარ, მაგრამ სამეცნიერო ნაშრომები მაქვს და ჩემნაირად ეს სამეცნიერო ნაშრომები ეკონომიკასა თუ სხვა საკითხებში თუ მედიცინაში და იმაში ხალხს უდევს სახში. რანაირად უნდა განვითარდეს ქვეყანა. ის პროფესორები, რომლებიც ზოგი აღარ არის ცოცხალი და დარჩენილი აქვს ის ნაშრომები. და წარმოიდგინეთ ეხლა თვითონ რამდენი წლისაა ისმება კითხვა. რამდენი წლისაა თვითონ ისევ დაბრუნება უნდა სათავეში. ისევ იმათ, ხო? რამდენი წლისები არიან ისინი? 40 წელსზევით არ არიან, არა? აი მარტო ამიტომ არ უნდა დაბრუნდეს ის და არც არავინ. იმიტომ რომ თვითონ გააკეთეს ისე, რომ გადააგვარეს მთელი ქვეყანა და სამეცნიერო სკოლები დაგვინგრიეს და განათლების სისტემა მთლიანად მოგვიშალეს, რამაც მოსწონს ცნობიერება ადამიანებში და უნდობლობა ჩამოყალიბდა და დღეს ერთი კაცი და ორი კაცი შეიძლება 2 დღეში, 3 დღეში ერთი კაცი გამოჩნდეს, რომ რაღაცა ესე იგი გვერდში დამიდგეს ფინანსური თვალსაზრისით, წიგნი ვიღაცას ესმის, რომ წიგნი არის და ეშინია ვიღაცას, კაცო. რა გაშინებთ, ვერ გავიგეთ, კაცო, ესე დაგბუხათ ამან ვერ გავიგე ამ სააკაშვილის იმან, კაცო. წიგნი რო ესე იგი ცნობიერების ამაღლებას ემსახურება, გადახედეთ მთელ ჩვენ ისტორიას. რისთვის დაიწყო ილია ჭავჭავაძემ ეს რა ქვია წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ესე იგი რომ ცნობიერება ამაღლებული ქვეყანაში. ასე რომ, ჩემო ბატონო, მე რომ გადავარჩინე და უბრუნეთ იმ საკითხს და სიკვდილზე წავედი 100%-იან სიკვდილზე, რომელიც კაცმა არ იცოდა როგორ დამთავრდებოდა და ვინ იყვნენ ისინი. მე ყოველ შემთხვევაში ეს არ ვიცოდი. მე წავედი სიკვდილზე და ვინც გამოიყვანა ჟორიკას ეს კარგად ახსოვს. ეხლა მე ჟორიკა როგორ მოიქცეოდა, როგორ არ მოიქცეოდა, ეს არ განმიხილია, მაგრამ მე თუ მკითხავ მე როგორ მოიქცეოდი ასეთ შემთხვევაში, მე იმის სიცოცხლის ვალი მექნებოდა. აი ეს არის ჩემი საბოლოო სიტყვა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ გითხრათ სიმართლე. მე რომ ვინმეს გადავერჩინე, მე მექნებოდა მისი სიცოცხლის ვალი. აი ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. მე ვერაფერს ვერ გეტყვით ჩემო ძვირფასებო. და კიდე გეუბნები, დიდი მადლობა რომ ცდილობიანი წერილი მომწერე, მაგრამ მე პასუხი მოგწერეთ თქვენ, მაგრამ მე მომწერეთ თითქოს რომ მადლობა პასუხისთვის, რომ ალბათ ის პასუხები ვერ ანახეთ თქვენ. მე მოგწერეთ ძალიან დელიკატურად ყველაფერი, მაგრამ ეხლა რადგან თქვენ მიუხვდი რომ ვერ ანახეთ და ის თქვენი დაწერილიც აიღეთ, მე ვერ წავიკითხე რას მიწერეთ, ის კიდე დავინახე რომ დიდი მადლობა პასუხისთვის, რომ ეს შეიძლება ცინიკური ყოფილიყო, შეიძლება წაკითხული ქონდეთ ჩემი პასუხები და მაგიტომ მიხდით მადლობას, მე ეს არ ვიცი, ამიტომ მე რაც არ ვიცი ვერ გეტყვით, მაგრამ მაინც მადლობას მოგახსენებთ თქვენი ძილობისთვის, თქვენი წესიერებისთვის, მაგრამ ერთი რამე ზრჩევას მოგცემთ, ზიზღით არ შევხედოთ ადამიანებს. ჟორიკამ მე არ გამიკეთა თუ გამიკეთა, მოდი ამაზე ნუღარ ვილაპარაკებთ რა. მე იმიტომ ვთქვი ეს, მე მექნებოდა ადამიანის რო გადავერჩინე სიცოცხლის ვალი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ვაფიქსირებ, მაგრამ მან ესე გადაწყვიტა. რატო გადაწყვიტა? მე არ ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას ჰქონდა საშუალება თუ მეხმარებოდნენ ქალაქის გარკვეული ინტელიგენციის რაღაცა ნაწილი და მეხმარებოდნენ სასულიერო პირები, ჟორიკას ყველაზე მეტად შეეძლო ჩემი დახმარება, საერთოდ უჩვეულოდ მეხმარსაც არ ამოვიღებთ. და ყოველ შემთხვევაში მადლიერი დავრჩებოდი იმისი და გუშინ იყო თუ გუშინწი რომ მოგიყევით რომ ის პოლიტიკოსი ბიზინა ივანიშვილს რო აგინებს და სიცოცხლე რო აჩუქა და სახლიდან რო არ გამოაგდებინა და ვაგინებს 24 საათი. და ის იმ კაცს რო ჭიქა ხონდა აწეული იმ კრიმინალურ ავტორიტეტს და აქედან განსაზღვრეთ მორალი. მე მორალს სადაც დავინახავ, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ ჩვეულებრივ მოსახლეობას მოგმართავ საშუალო ფენას. მე საქართველოში იქნება თუ საზღვრებს გარეთ. მე არავინ არ მეხმარება.
არავინ. თუ თქვენ გონიათ რომ ვიღაცა დამეხმარება იქიდან და აქედან ტყუილად ფიქრობთ. საშუალო ფენას მომართავთ, ვისაც გიყვართ შემოქმედება. მე დაგიდეთ ბევრი რამ და ნუ რა ვიცი, თუ კიდე დაგიდებთ, ნუ რაც გამოცემული, მაგრამ გამოუცემელს ბევრ რაღაცებს მოგიყვებით, კი ბატონო, არ დაგტოვებთ, მაგრამ დამეხმარეთ იმაში, რომ დავეხმაროთ ჩემს ქვეყანას. თორემ მე არც საჭმელი მაკლია, არც სასმელი და არც ჭერის გარეშე არ ავცხოვ. აი ეს არის ჩემი სიტყვა. დამეხმარეთ, რომ მე დავეხმარო ქვეყანას და ჩვენი შთამომავლობა ისევ იმათ ხელში არ შევარდეს, ვინც აგერ გიენებივით გაერთიანებულები არიან. და მე ერთ რამეს ვფიქრობ, ჩემი გამომწერები არ მიდის შორს. რაც იმას ნიშნავს, მე დავაკვირდი, მე მან დავდე ქარსელაძეებზე, დავდე ჟორიკაზე, ჟორიკას აქვს 4400 ნახვა, 6400 ნახვა და ქარსელაძეებს აქვს აგერ მორალურად ამაღლებულ ადამიანებს აქვს 700 ნახვა. აქედან გამომდინარე 10-ჯერ ნაკლები ნახვა, ხო? აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ჩემი გვერდი აქვს უმრავლესობა ამას რო ვიზახი ნაციონალური მოძრაობა კი არ არის, ეს არის გაბოროტებული ხალხის მოძრაობა. არ მინდა ეხლა ყველა შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ თავისთავად ჩანს ეს ბოროტება. თუ ვინმე ასეთი ხართ, დატოვეთ ჩემი გვერდი. მე მირჩევია მყავდეს 100 კაცი და ისინი ამრავლებდნენ, ვიდრე მე მყავდეს 700 კაცი და არ მრავლდებოდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ბლოკავთ, შედიხართ, იწონებთ, მე გამოიწონებთ, მე თავისთავად რაღაცას მოქმედებთ ჩემზე. ვერ იმოქმედებთ. მყარი ნერვების პატრონი ვარ. არ ვსვავ, არ ვეწევი, ნარკოტიკი ცხოვრებაში არ გამიკეთებია. ამიტომ მე ღმერთმა კარგად გამყოფოთ თქვენს, მეც, მაგრამ მე ფსიქიკა ძალიან მყარი მაქვს. და მაგით ვერ შემართავთ რა. ამიტომ ვინც ხართ ეგრეთ წოდებულს ვიტყვი, ნაციონალური მოძრაობის წევრები შევატყეთ რამდენიმე გვარი, ვნახე. თვითონ დატოვეთ ჩემი არხი რა. 100 კაცი მირჩევია მე, ყავდეს ვიდრე კიდევ მეორე, ვიდრე 700 და 800. დატოვეთ ჩემი არხი. სანამ მე ჩამოუყვები და რაღაცებს გაურკვეველ ვიღაცებს ამოუყრი იქიდან. არ მინდა რომ გაკადროთ ესეთი რამე, მაინც ადამიანები ხართ. და ბოროტებას მოეშვით რა. იმიტომ რომ ნუ გიხარიათ ქვეყნის სავიზო რეჟიმი დამთავრდაო, უვიზო რეჟიმი დამთავრდა, არიქა ჩქარაო და ნუ გიხარიათ ეს კაცო. ქვეყნის ცუდი ნუ გიხარიათ. აი საერთოდ ცუდი ნუ გიხარიათ და ადამიანებს ცუდად ნუ მოიხსენიათ. მიუხედავად იმისა, რომ მე არც ერთი, არც კურდი მეხმარება, არც ის მეხმარება, მე არავის არც ვეჩხუბები, არც ვიძახი რომ ნაწყენი, არა ვარ არავის ნაწყენი. მე საშუალო ფენას მიმართავ ადამიანებს, რომლებმაც იციან წიგნის ფასი, რა აკეთებს ერში წიგნი. აი ეს არის დაგემშვიდობები და ღმერთმა ყველას მოგცეთ სიკეთე და ბედნიერება. აი ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. დიდება ვიფურს.